გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. თამაშობ Witcher-ს ისევ. და დღეს მინდა ცოტა დიდი gameplay გავაკეთო ამ თამაშზე. იმიტომ რომ ბევრი ვერ თამაშობ სხვადასხვა მიზეზების გამო და აინტერესებთ ამ თამაშზე gameplay. და თან ცოტა რამეს მოგიყვებით. ესე იგი, ხა გეტყვით, რომ ძირითადად სასიუჟეტო დავალებები, რომლებსაც ხა მე ვაკეთებ, არის ვეძებთ იმ გოგოს ცირის, ან რომელიც ჩემ პირველ ვიდეოში იყო. ანუ სხვადასხვა ქალაქებში დავდივარ და ვაკეთებ სხვადასხვა მისიებს, რომ ვიპოვოთ ეს გოგო ცირი. ცირის დაძდევს ციკაი ახოტა, ანუ ციკაი ახოტა ეს არის ველური ნადირობა ქართულად, ანუ ესე რომ ვთქვათ. და ანუ ამ გოგოს ისინი დაძდევენ და ჩვენც კიდე მიყვებით ყვალდაყვალდა. ეხა ერთ სამ ქალაქში უნდა ვეძებოთ. ჯერ პატარა სოფლებში ვეძებო, ვერ ვიპოვე. მოკლედ ეხა დიდი ქალაქები დამჩა. აქ რაღაც მისია და ამბა მივიდეთ რა ხდება, ვნახოთ. ვასილისკი ყავთ, ესეთი მფრინავი არსება არის და ნახოთ აბა რა ხდება. ეს ვასილისკი არ არის, ვივერნა არის, უნდა უთხრათ ესე იგი. Опа, гамо ушла. Ой, меч. Эхмали, я мою, бац. Эс роллинги. Верно, моукалит. А, эс это давалеба, иго могли, а как хтеба. კარგია. არა ბიჭო, თქვენთან არაფერი არ მაქვს. პრობლემა წავალ. ხო და გიყვებოდით, რომ ცირის ვეძებ, ცირის მისდევენ, ანუ ეძებენ ციკაი ახოტა სასტავი, ანუ ესენი არიან ესეთ პრიზრაჩნი სადნიკი, ანუ აა ქართულად როგორ თქვა. ა მოკლედ ცირის გზაში ბევრი სხვადასხვა ცუდი ამბავი დაატყდა, ხან გადაეყარა ვიღაც ტყის ალქაჯებს, ხან რას და ხან რას. ვიცი, ხო ეს უნდა წავიდეთ. და მოკლედ ჩვენს მივდივართ ეხა უკვე რამოდენიმე დამატებითი დავალება დამჩა, რამოდენიმე მონსტრების მყავს კიდე დასახოცი, მაგრამ ჯერჯერობით პატარა ლეველი ვარ, ანუ აქ იყოფა დავალებები სხვადასხვა ხარისხებად. ანუ ვედმაკის დავალებები არის, სადაც მონსტრების დახოცვა გვიწევს, ანუ სხვადასხვა ქაჯების, რავი, ურჩხულების და ასე შემდეგ. ეხა მივიდივარ, რაღაც ტროლისგან ქონდა დავალება აღებული, რაღაც კრასკები უყიდე და უნდა მიუტანო, ამას გავაკეთებ კიდე რაღაც დამატებით დავალება მაქვს დარჩენილი და მერე წავალ ალბათ უკვე ძირითად მისებზე. ეს არის ჩვენი ძმაკაც ტროლი. ან ქვის ტროლი არის, ჯერ არ მინახია ქვის ტროლი. ან როჟა არის. აჰა, მივცეთ კრასკა. გაუსწორდა. ეხა ხატვა არ ვიციო რა დებილო. ჩიტი დამიხატეო.
დაუხადოთ. დაუხატეთ უკვე? აბა რას გვაჩუქებ ხა შენ? მარტო სპასიბო? დებილობა დავალება იყო. აა რაღაც ჩერწეში გვაჩუქა. მოკლედ ეხლა ნახოთ რა დავალებები მაქვს დარჩენილი. ესე იგი ესენი არის ეს კარტების და გვინტია, რომელსაც არ თამაშობ, ამისთვის ჯერ პატარა ვარ. ესეც კარტია, ესეც კარტია და სადაც პრარიც აწელო. აი რა რა არის ეს მაქვს რაღაც დავალება კიდე. ნახოთ ახლა რუკით ესე შემილია გადავიდე აი ეს ადგილებიდან და უცებ ამასაც შევასრულებ, რომ აქ აღარ დამჩეს არაფერი. აი ეს არის ნავიგრადი, ერთ-ერთი დიდი ქალაქი, სადაც ჯერ არ ყოფილვარ და კიდე ადგილი, აი აქ რავი ქვეყნის ადგილებია ჯერ სადაც არ ყოფილვარ. და ეხლა ჩვენ უნდა მოვიდეთ აქ. აქედან მოვალ აქ უფრო მალე, აი აქ ნახეთ ბევრი კითხვის ნიშანი არის, ანუ კითხვის ნიშნები არის ადგილები, სადაც რაღაც სხვადასხვა კვესტებია, მინი კვესტები და მოდით ახლა გავემართოთ კითხვის ნიშნებსაც უცებ გავაკეთებ, ანუ აი აქედან მიუყვები ესე 1 2 3 ერთათაა და უცებ დავიაროთ კითხვის ნიშნები. ან ნახოთ რა წარმოადგენს და რა ხდება. ახლოსაა და ფეხითვე წავალ. მედი ამ კედელზე გადახტება, კი. არ ჩავარდე. აჰა. აი აქ მონსტრები არიან და ყველა გავანთავისუფლო ეს ადგილი. მოვემზადოთ ესე. გადავრთო მაგიაზე. მეორე ლეველისები არიან და არა არ გამიჭირდება ამათი მოკვლა. მოდი აქ, მოდი, მოდი შემევსოს კიდე. ო, ამას რამდენი რტყმა უნდა ნახე რა. ოხ, ხო. დაიწუთ თქვენ დედავატი. აი ეგრე. ამათგან კაი რაღაცებს ვიღებ, რაც ალქიმია და სხვადასხვა რაღაცებისთვის მჭირდება. აქ მე მგონი ამათი ბუდია ხო და ეს ბუდი უნდა ავაფეთქო. ნაკერების ბუდია, ნაკერები არიან აი ესეთი პატარა წორილი მაიმუნი არსებები, რომლებიც საკმაოდ დისკომფორტს მიქმნიან ხოლმე, თუ არიან სწრაფები და ეხლა აქაც რაღაცას ავიღებ. კაი რაღაცებს იღებ, ანუ რაღაც ალქიმისტვის გჭირდება. კარგი, ეს ერთი კითხვის ნიშანი გავიარეთ. ხა ნახოთ შემდეგი არის აქვე გზაზე. აი ესე წამოვალ ამ ქვედას თავს დავანებებ. აჰა, აქაც ბუდია ვიღაცების. ნაკერები არიან ის რამდენი ბუდეები გახთ თქვენი. შენი რამდენი რტყმა გინდა შულე. აზურა მიწაში? ა თქვენი შუსტრი დედავატირო. ავაფეთქოთ ესეც. რელექსირი ლასტოჭკა თუ ითამაშებთ აუცილებლად გააკეთეთ, იმიტომ რომ მაგარი საჭირო არის.
სიცოცხლეს გვიმატებს და მოკლედ ბრძოლაში მადგება ხოლმე. თან ყოველი მედიტაციის შემდეგ თავისით გევსება აქ, ანუ ერთხელ ელექსირს რო გააკეთებ, ვსიო გაქვს და გაქვს. აჰა, ესენც ავიღოთ, ახლა წავიდეთ შემდეგში. იმედია ესეც ნაკერების ბუდი არ იქნება. აა, შეიძლება ეგეც იყოს. ესეთი რაღაცები უნდა აკეთოთ, თუ ითამაშებთ, იმიტომ ამ თამაში ფულის პრობლემა არის, აუ აქაც ნაკერებია და აქაც ბუდეა, ერთი იგივე რაღაცები. არა. მერე აი მაგიებსაც აძლიერებთ, ეხლა როგორც ხედავთ, დიდი ისეთი დიდ საფერს არ აკლებს. მაგრამ მაინც თავისას შვება, წვავს ეს ცეცხლი, მაგრამ ევასება. ამ ბუდესაც დაუწყო, რომ აღარ გაჩდნენ. შენ ეს უოინ, ეს მებრძოლი ნაკერი არის და ვითომ არაფერი და რა დამაკლეს ნახე სიცოცხლე. ეს თუ მალე არ დავწვი, კიდე ამოძრებია. აუ ბომბა აყარა მაქან, მედიტაცია უნდა გავაკეთო. და შემევსება იმედია ბომბას და ყველაფერიც. ეს 1 საათი გავაკეთოთ მედიტაცია. მედიტაციას როცა ვაკეთებ, ყველაფერი გევსება თავიდან, რაც კარგია ძალიან. მე სხვანაირ ბომბებსაც დავამზადებ, ჯერ მარტო 1 ჯიშის ბომბა მაქვს. ეხლა რა დაგვჭა ქსაში? კიდე აი ეს დაგვჭა, მოვიდეთ ახაც. იმედი ესეც ნაკერების ბუდი არ იქნება, ამიტომ ამოვიდა უკელში ერთი და იგივე. კი, ახაც ბუდი, ანუ ამ ადგილას სულ ესენი არიან. როზე ავაფეთქო, თორე ამოძრებიან ის. არა, кайია ზატო, მე ვაგროვებ რაღაცებს. ამოძრენ მაინც. ესენი იყიდება кайფასში. ზოგი რაღაც ალქიმიისთვისაც მადგება. всё, ახლა წავედით უკვე დავალებისკენ, აქ ცხენს გამოიძახებ. Вара он дам кац. Я не знаком с тобой. Позвидел много раз. О, Марс, хедау, а цинас ар метқевели вара. Много знаний. Если тебя найдется, что поесть. А у меня есть еда. А, сачмали он дам сацклас, мивцет. Там омовоз гимкитхвавефо. Я вижу белого волка, который ходит в великолепную кузину. Он поет им безумие и отчаяние. Желает того, кто не может. Я мог. Да не будь. Я это уже слышал, а ты должно быть услышал в какой-нибудь балладе. Старше я становлюсь, тем мутнее становится мой старик и зла. Но если бы ты звезд
ხა დრაკონის ფესვი უნდა ხა ამას. Я не буду бегать за магически. Моутанат, карги гавакетут эс давалебац. Садгац гамоквабурши არის ეხა ეს რაც უნდა ამას მოუტანო რო გიმკითხავებ მეო კარგად ხო? აუ გაახტი. დავიღალე უკვე ამ დავალებების კეთებით. მაგრამ ანუ არ მიყვარს მე ვასება ყველაფრის გასულა რო არაფერი არ დავტოვო რუკაზე. მოდი ბარეგამ ამ ბებერ კაცაც არ ვაწყენინოთ. ოპა. აი აქ არის რაღაც გამოქვაბული. ეს გამოქვაბული რა ხდება? ა კურდღელია. ვერ უთხავთ კურდღელს. ეხლა მოვიყო ეს, დამჭირდება. აი სოკოები და რაღაც სხვადასხვა ყვავილებიც უნდა კრიფოთ, თუ გინდათ რომ ელექსირები გქონდეთ. ფულისთვისაც კარგია. ეს დიდი გამოქვაბული ჩანს. აჰა. ოჰო. აა ორი ლეველის მონსტრები არიან, ამათი მოკლა არ გამიჭირდება. გულები. აქ უნდა ვეძებო ის დრაკონის ფესვი. მაგრამ რაღაც არ ჩანს არაფერი ეგეთი. სადმე იქნება შანსი. აბა ეხა გამოვიყენოთ ეს ჩვენი მაგიური. აი აი აქ არის ზუსტად ვიპოვე. აქ რაღაცა იყო მე მგონი. ხუთი. რომელშიც არაფერი არ დევს. მოკლედ წავიდეთ ეხა იმ ბებრუს უნასთან მიუტანოთ ეს დრაკონის ფესვი და ნახოთ რას გვეტყვის მომავალზე. აი აღარ მინდა ამდენი სოკოები. აх შენი. მართებზე უჭირს. მოკლედ ამ ბებრის მისიას რო გავაკეთებ უკვე აღარაფერი აღარ მჩება. თითქმის მჩება ისეთი მისიები, რომლისთვისაც ჯერ ძალიან პატარა ლეველი ვარ. სადაა ჩვენი ბებრი? აქ იქნება. აუ კიდე რა დავალება, მაგრამ იმას აღარ ავიღებ უკვე. აბა ბაბუ. აბა რას გვიმკითხავს ნახოთ.
ласточка не слушает волчьего воя. Она взлетает высоко-высоко. Она знает, что это ее последний полет. А, убирался с бабуара, я хотел Путин. Ай. Ай, бабу зады. Могли ты сдавали, потому что у вас рулит, да? Эхла, у меня авитес, вакидан, ай, я крат, сахели с нишани, маграм. Каргати, осарма, интересепс. Ехла, чуен унда мовидет, садгац, ара новый град шиджер, ара... Хо, новый град шигуак, цесит миссия. Амитом, чуен унда мовидет, ай акалбат, вайлазе ахло сесари да акедан цхенит мовальт ак. Танк арги икнеба. Хамеда моди катендес чубия. Таудзахот цхенес, мара исе карги иса зис часула, эти ламази. Рагац хвас даваджири. Магари ламази тамашия мартла, да, цаан магари. Графика акта бумни баса этот как это были. Да модиц аудит на уиграчи, если чуеник ай гасеир не багаму вац хенит. На уиграчи ар опилвар джерда са этот ару цирогур гаму и уреба. Эс арис диди калаки, ану ак рогор сиужечи арис. Мидис оми, да дзирта, да тукам тели сахам, цепо гадана циле булия. Эрта дэрти нау игради арис калаки, ромели царек утни царцерц. Ану урим харе винц прцолопс. Имери еле вида. Шауи раин деби, аяк иде квести гуак. Моди арми дэс квести. Чер ми видет, чем тавар давали базитор. Як им дэни квести ичи теба, эсэк заши аяк иде. Ага, крах тебе. Хах, сарушепс. Толле биарин, албада, на уиграчи у нас чесул, аба утра трога ушвас. Тхоут. Занеба максу. Оди аси манети мюцет роес халхи. Ше ушос. Кау, что я сказал, халхи, пули ми уйти, то могу исхидеть, да? Сам ниш не бам уксало, садгацо вигацари. Тамар хулио да, короче ура. Кем рука зега и читос мне дегад гиле. Айц ауди тех. Оди гават хену тех.
ანუ მედიტაციას გავაკეთებ, რომ გათენდეს, იმიტომ რომ ამ ეს სიარულის მუღამი დიდად არ მაქვს. აი ესე. თან დღე უფრო ლამაზი იქნება ეს ყველაფერი და წავიდეთ ხა ნავიგრატში. ნავიგრატში ბევრი მისია იქნება და უკვე ალბათ თამაშის, არ ვიცი, ამხელა ეს თამაში, მაგრამ ნახევარი თუ რა 1/3 მაინც გავლილი მაქვს ალბათ. აი რაღაც ქალაქი გამოჩნდა, არ ვიცი ეს არის თუ არა ნავიგრადი. აქ ეხლა არის აი ეს დაფა გამოკრული არის სხვადასხვა. ზოგი ხალხის თხოვნა, ზოგი დავალებებს ვიღებთ აქედან, ესე იგი ისიმ ოფიციანტ აქ ოფიციანტები უნდა მე არ გამოვდგები. საჭმლის რეკლამა. ესეც არაფერი, არაფერი, არაფერი და არაფერი. მოკლედ აქ ეტყობა არანაირი დავალება არ გვაქვს. ან აღებული მაქვს უკვე აქ დავალებები. დააჯექ ცხენზე. ა ეს ჩემი ცხენი არ არის. არა უშვებს. ხაც დავალება გვაქვს. მოდი აქ უკვე არა უნდა ამას. მოდი რა გინდა გნომიკ. რა გინდა ბა? თავს დამესხნენო. მოკლედ რაღაც საბუთები მოპარეს, ანუ ავიღოთ ეს დავალება და მე შევასრულებ. ანუ მოკლედ ფულს გადაგიხდიო, ეხა იმ ბანძი ცხენის მაგიროთ. დავუძლეთ ჩვენ ცხენზე. ოი მე მოკაც რა. აქ რა არის, რა საკეთებენ ეს ხალხი? უნდა ვიპოვოთ გემი, ანუ აქ ესეთი დავალება მაქვს ამ ქალაქში, რომელიც გადის. ან ჩამოვიდეთ. ანუ იმ ქალაქ ამ ქალაქიდან უნდა გადავიდე იმ ქალაქში, სადაც ახლა მისიები მექნება. ეს არის ნავიგრატი ალბათ, ხო? ეს დიდი ქალაქი იქნება ალბათ ნავიგრადი. აქ იქნება ყველაფერი კარგი, არმორი. აი ამბავი, აქ მე მგონი უნდა ვნახო ტრისი, კიდე დავალება მაქვს ტრის მერიგულდი. და აქ აი ბევრი დავალებებია ძალიან. მოდი ახლა ტრის ვნახავ და დავამთავრებ ესე. აჰა, ნახეთ ტრისიო, ტრისიც აქ უნდა იყოს. კი, აქვე არის. იმედია კარგად შეგხვდება. აქაც დავალება გვაქვს, ამებს მე ავიღებ. ოპა, აქ რა მოხდა? ვაი მე, ვიღაც ალქაშ წვავენ. ვაი მე, საცოდა. ოუ
Ja, da schau am Fach mal. Es geht sich aus Mädchen dabei. Oh, Satra Liga. Ratsu di Droio. Zwei Dinge habe ich so zu gelassen. Schweizwolle aus der Familie. Gar kein Kalax mehr. Ich habe mich gelöst. Auch wieder hat Rissi und nachher schon eine Opilische Ohre Bulli. Nur Gorda Kuteba. Risschka. Können meins orier sogar ja die kommen die umklauen na mal die da wurde khmali rom uigo ara ha khmali rom uigo sheshindat. Книла я роща садра, гад. Роль нищий, хака сам от хоры без мепеем там аж. Весуйня. А и пара вот не сеги три сестра ватсеп, три сига газ асула кида ним тоже, оба чира зейке в цуавен. А хуя. Каргит моди их адавам торе, пак чем геймплей занвар гаиц элос. Моглет три сувер виповед хардакута сахши. Да, но мудзе бронцвадас рогорцку итхресим роже маро.
რაღაც ადგილი არისო, სადაც ანუ მათხოვრები და ეგეთი სასტავი არიანო, თურმე არის მათხოვრების მეფეც. ანუ ეგეთი კაროლინიში ბევრ თამაში ასასინ ქრიდშიც იყო, არაერთ ასასინში. კიდე რა თქმა უნდა იქაც სკაირიმშიც და აქაც გაიჩითა, საინტერესო პერსონაჟი იქნება ალბათ. მოკლედ ახლა დავამთავრებ ამით ჩემ gameplay-ს და იმედია მოგეწონათ და ამიტომეთ კომენტარები, ალაიქეთ, ლაიქებზე მეტად კომენტარები მიხარია, როცა წერთ რა ესე და კარგად აბა და მომავალ ვიდეობამდე.